Оно, за- оно зародилось там, где я начал практиковать, и было много хороших людей в моей жизни. სინამდვილეში თუ რაიმე კარგი მაქვს ყველაფერი ეს მაშინ გაჩნდა, როდესაც პრაქტიკა დავიწყე და ბევრი კარგი ადამიანი იყო ჩემს ცხოვრებაში. И один из лучших был Амбариши Прабху. და ერთ-ერთი საუკეთესო იყო ამბარიშ პრაბჰუ. Э, Мне его не хватает. მე ის მენატრება. Не хватает его проницательного взгляда, его искрометного юмора. მე არ მყოფნის მისი მზერა, მისი იუმორი. Не хватает его силы духовной. მე არ მყოფნის მისი სულიერი ძალა. Но есть одна вещь, которая осталась как наследство от него. მაგრამ არის ერთი რამ, რაც მემკვიდრეობით დამრჩა მისგან. Это он нас всегда учил на слабо. Слабо делать для Кришны что-то. ის გვასწავლიდა კრიშნასთვის რაიმე გაგვეკეთებინა. Что не вписывается в зону комфорта. ისეთი რაიმე, რაც არ ეწერა კომფორტის ზონაში. Это всегда была проблема. ეს ყოველთვის პრობლემა იყო. Но самое интересное, что мы эту проблему брали и преодолевали. მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ჩვენ ამ პრობლემას ვიღებდით და გადავლახავდით ხოლმე. И чувствовали себя сильнее после этого. და თავს ძლიერად უგრძნობდით ამის შემდეგ. В моем сердце и уме он остался как герой. ჩემს გულში და ჭკუაში ის დარჩა როგორც გმირი. Он на самом деле личность. Я больше таких и не встречал. სინამდვილეში მისნაირი პიროვნებას აღარ შევხვედრილ. И я констатирую факт, что э, если бы его не было в моей жизни, может быть, и Прабхупада бы не проявился в моей жизни. მე ფაქტის კონსტანტირებას ვახდენ, რომ ის რომ არ ყოფილიყო ჩემს ცხოვრებაში, შეიძლება პრაბჰუპადაც არ გაჩენილიყო ჩემს ცხოვრებაში. Поэтому я благодарю его, благодарю всех вас за то, что мы имеем возможность совместного общения на основе Шримад Бхагавата. ამიტომაც მე მადლიერი ვარ მის მიმართ და მადლიერი ვარ თქვენი, რადგან საშუალება გვაქვს, რომ ერთად ვიურთიერთოთ შრიმად ბჰაგავატამის საფუძველზე. Шрила Санатана Госвами говорит о Шримад Бхагаватам. О Шримад Бхагаватам, о мой единственный друг. შრილა სანატანა გოსვამი შრიმად ბჰაგავატამზე ამბობს, ო შრიმად ბჰაგავატამო, ჩემო ერთადერთო მეგობარო, О мой спутник, ჩემო თანამგზავრო, о мой учитель, ო ჩემო მასწავლებელო, о мое величайшее сокровище, ო ჩემო უდიადესო საგანძურო, о мой спаситель, ო ჩემო მხსენელო, о моя удача, ჩემო წარმატება, о мое блаженство. ო ჩემო ნეტარება. Я вновь и вновь в почтении склоняюсь перед тобой. მე კიდევ და კიდევ მოწიწებით ვიხრიქაც შენს წინაშე. О Шримад Бхагаватам, о дарующий святость грешникам, ო შრიმად ბჰაგავატამო, რომელიც ცოდვილებს ჩუქნი სიწმინდეს. о спаситель самых падших, ყველაზე დაცემულების მხსენელო. о, пожалуйста, никогда не покидай меня. ხო, აღარასდროს დამტოვო. Пожалуйста, проявись в моем сердце и на моих устах, ხო, გამოვლინდი ჩემს გულში და ჩემს ბაგეებზე, как песнь чистой любви к Кришне. როგორც კრიშნასადმი წმინდა სიყვარულის სიმღერა. И самое удивительное, что Шрила Прабхупада говорит об этом. Эта Бхагавата Пурана сияет словно солнце, и она взошла сразу после того, как Господь Кришна вместе с ним, религия, знание и прочее удалился в свою обитель.
შრიმად ბჰაგავატამი მზესავით ანათებს და ის ამოვიდა მას შემდეგ, რაც კრიშნა და მასთან ერთად რელიგია და ყველაფერი წავიდა მის სამყოფელში. Эта Пурана принесет свет людям, утратившим способность видеть в непроглядной тьме невежества века Кали. ეს პურანა მოუტანს სინათლეს ადამიანს, რომლებმაც დაკარგეს ხედვის უნარი ამ კალის ეპოქის უგუნურების წყუდიათში. Это в первой песне Шримад Бхагаватам такой стих есть, и Шрила Прабхупада анонсирует этот стих на каждой песне, на каждой части Шримад Бхагаватам. შრიმად ბჰაგავატამის პირველ სიმღერაში არის ეს ლექსი და შრილა პრაბჰუპადა ყოველი სიმღერის დასაწყისში ამის ანონსირებას ახდენს. Как же мы должны относиться к Шримад Бхагаватам? რა დამოკიდებულება უნდა გქონდეს შრიმად ბჰაგავატამთან, Как с Богом, როგორც ღმერთთან, как проявление Бога. როგორც ღმერთის გამოვლინებასთან. Что отдаляет нас от духовного мира? და რა გვაშორებს სულიერი სამყაროდან? Только поведение. მხოლოდ ქცევა. И только поведение. მხოლოდ ქცევა გვაშორებს. И вот сегодня у нас есть возможность столкнуться с удивительными уроками, которые мы получаем от полубогов. ახლა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ ვნახოთ ეს საოცარი გაკვეთილები, რასაც ვიღებთ ნახევარღმერთებისგან. Как от тонкого зависит грубое. თუ როგორ არის დამოკიდებული უხეში ნატიფზე. Окей. Ома гьяна тимирантхасya гьянанджана шалакая чакшур унмилитамина тасмай Шри Гураве намаха. Шри Чайтанья манопиштам стапитамина путале сваям рупах кадамахьям датати свападантикам тринядапи суничена тарорапи сахишнуна Аманина Манадена, Киртаниях Сада, Харих, Анчакалпатарупьяща, Крипасинтхупья Эвача, Падитанам Баванепхо, Вайшнавепхо, Намо Намаха. Шримад Бхагаватам обучает нас этикету, этике. შრიმად ბჰაგავატამი გვასწავლის ეთიკას. Господь Брахма, когда выпускал из Гурукулы полубогов, людей и демонов, როდესაც უფალი ბრაჰმა გურუკულიდან უშვებდა ნახევარღმერთებს, ადამიანებს და დემონებს, он дал им наставление. მათ მისცა დარიგებები. Первые подошли полубоги и спросили, какие наставления ты нам дашь, учитель? პირველი მივიდნენ ნახევარღმერთები და კითხეს, რა დარიგებას მოგცემთ, მასწავლებელი? Он сказал, да. მან უთხრა და. Мы поняли тебя, Гурудев, сказали они. Как вы меня поняли, спросил Брахма. ჩვენ გაგიგეთ, რასაც ამბობ და ბრაჰმამ კითხა, როგორ გამიგეთ? Ты сказал нам Дамията. შენ გვითხარი დამიატა. Будьте умерены. იყავით გაწონასწორებულები. Следующими подошли люди и спросили, дай нам, пожалуйста, учитель, тоже наставление, как нам жить. შემდეგ მივიდნენ ადამიანები და კითხეს, გთხოვ მასწავლებელო, მოგვეცე დარიგება, როგორ ვიცხოვროთ. Он им тоже сказал да. და მათ ასევე უპასუხა და. Мы поняли тебя, учитель, сказали люди. ჩვენ გავიგეთ, რასაც ამბობ მასწავლებელო, თქვენს ადამიანებმა. Как вы меня поняли, спросил Брахма. როგორ გამიგეთ? კითხა ბრაჰმამ. Ты сказал нам да. შენ გვითხარი ჩვენ და. Будьте жертвенны. Жертвуйте радостью с удовольствием.
სიამოვნებით გაიღეთ ხოლმე მსხვერპლი, მოწყალები. Демоны тоже подошли к нему и сказали, дай нам тоже какое-нибудь наставление. დემონებიც მივიდნენ და უთხრეს, ჩვენც მოგვეცი რაიმე დარიგება. Он им тоже сказал «да». და მათაც უთხრა და И вот демоны сказали, мы поняли тебя, говорит учитель. დემონებმა უთხრა, ჩვენ გავიგეთ, რასაც ამბობ მასწავლებელო. Как вы меня поняли? როგორ გამიგეთ? Ты сказал, дай отхвам, будьте милосердны. შენ თქვი დაიათვა, მიყავით მოწყალეები. Правильно, говорит, поняли меня, сказал სწორად Брахма. სწორად გამიგეთ, თქვა ბრაჰმა. И с тех пор, когда гром гремит, да, это напоминание, как მას надо жить. მას და მას შემდეგ, როდესაც ჭექა-ქუხილია და ესმის, ეს გვახსენებს, როგორ უნდა ვიცხოვროთ. Когда мы забываем об этом, у нас появляется очень много проблем. და როცა ეს გვავიწყდება, ჩვენ ბევრი პრობლემები გვიჩნდება. Сегодня все трое живут в одном теле. ახლა ყველა ეს სამი ცხოვრობს ერთ სხეულში Нам нужно все три наставления. და ჩვენ გვჭირდება ეს სამივე დარიგება. Мы должны быть умерены в чувственном, გაწონასწორებული უნდა ვიყოთ გრძნობათა მიმართებაში, должны быть жертвенны უნდა გავიყოთ ხოლმე მსხვერპლი и милосердны. და მოწყალეები უნდა ვიყოთ. Этому учит нас Шримад Бхагаватам. ამას გვასწავლის შრიმად ბჰაგავატამ. Да. Сегодня у нас песня 6, глава 7, текст 13. Так, по крайней мере, мне было послание. დღეს Верно? და М. დღეს ვკითხულობთ შრიმად ბჰაგავატამის მე-6 სიმღერის მე-7 თავის მე-13 ლექსს. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Если вы можете быть в видеоформате, пожалуйста, позвольте ваши лица видеть. Это важно. თუ შეგიძლიათ რომ იყოთ ვიდეო ფორმატში, გთხოვთ რომ საშუალება მოგეცეთ თქვენი სახეებს ხედავდეთ, ეს მნიშვნელოვანია. Зрение – это одно из чувств, через которое мы получаем 85% информации. ხედულობა არის ერთ-ერთი გრძნობა, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციის 85%-ს. Поэтому, когда мы видим человека, мы ориентируемся, насколько мы полезны этим людям. ამიტომაც, როდესაც ჩვენ ვხედავთ ადამიანს, ჩვენ ხვდებით თუ რამდენად სასარგებლო ვართ ამ ადამიანებისთვის. Пожалуйста, если это возможно, надо быть в видеоформате. გთხოვთ თუ ეს შესაძლებელია, უნდა იყოთ ვიდეო ფორმატში. Стих 13. Ях парамеш тхитам тишанам атхитиштхана канчанам пратютиштет ити бруюр дхармам тена парам виту. Перевод. Тот, кто говорит, что восседающий на троне царь не должен вставать, чтобы приветствовать другого царя или брахмана, не знает высших законов религии. Тот, кто говорит, что восседающий на троне царь не должен вставать, чтобы приветствовать другого царя или брахмана, не знает высших законов религии. Комментарий его божественной милости Бхактивиданты Свами Шилы Прабхупады. Шила Вишванатха Чакраварти Тхакур поясняет, что правитель, сидящий на троне, не обязан оказывать почтение никому,
кроме своих старших, духовного наставника, брахманов и вайшнавов. Этому есть немало примеров, когда Нарада однажды посетил Господа Кришну, тот восседал на троне, но, увидев великого мудреца, тут же поднялся, чтобы вместе с царедворцами почтить его. Нарада знал, что Кришна – верховная личность Бога, а Кришна знал, что Нарада – его преданный, и все же Господь не стал нарушать обычаи. Нарада был брахмачари, брахманом и возвышенным преданным, поэтому сам Господь Кришна, играя роль царя, выражал ему почтение. Так было принято в ведическом обществе. Но если люди не знают, как следует почитать представителя Нарады и Кришны, как правильно устроить общественную жизнь и как развить в себе сознание Кришны, если они стремятся только к тому, чтобы каждый год производить новые автомобили и строить новые небоскребы, а потом ломать их и опять сооружать новые, такое общество не заслуживает называться человеческим, несмотря на все его успехи в развитии науки и техники. Истинно развитое общество устроено по принципу чатурварня. Оно разделено на 4 класса или сословия. В обществе обязательно должен быть класс идеальных людей, на которых равнялись бы все остальные. Это первый класс – наставники общества. Второй класс – это правители. Третий класс – те, кто производит пищу и заботится о коровах. А четвертый – те, кто служит 3 высшим классам, сословиям. Всех прочих, кто отказывается следовать этой социальной системе, относят к 5 классу. Общество, которое не живет по ведическим законам, не может заботиться о подлинном благе людей. В этом стихе Индра говорит «Дхармам те на парам видух». В таком обществе никто не знает ни о высшем законе религии, ни об истинной цели жизни. Омагьяна тимирантасya гьянанджана шалакая чакшурун милитамина тасмай шри гураве намаха. Тринята суничана тарапи сахишнана аманина манадена киртаниях сада харих. Тот, кто говорит, что восседающий на троне царь не должен вставать, чтобы приветствовать другого царя или брахмана, не знает высших законов религии. ვინც ამბობს, მეფე ვალდებული არ არის ტახტიდან წამოდგეს სტუმრად მოსული მეფის ან ბრაჰმანის შესახვედრად, მას არ ესმის რელიგიის უმაღლესი კანონები. Рассчитывать на то, что мы, нарушая этику, которая Господом составлена для нас, мы будем счастливы, это большая иллюзия. თუ გგონია რომ დავარღვევთ იმით რომ დავარღვევთ ეთიკას, რომელიც უფალმა დაგვიწესა, ჩვენ ამით ბედნიერი ვიქნებით, ეს დიდი ილუზია. Фактически мы находимся в материальном мире только из-за поведения. მატერიალურ სამყაროში სინამდვილეში ჩვენ მხოლოდ ქცევის გამო ვართ. Поведение определяет фактически наше пребывание в духовном или материальном мире. ჩვენი ქცევა განსაზღვრავს პრაქტიკულად ჩვენს ყოფნას სულიერ ან მატერიალურ სამყაროში. У поведения есть мотивы, мотивация. ქცევას აქვს მოტივი, мотивация. И если эта мотивация направлена на удовлетворение собственных чувств, და თუ ეს мотивация განკუთვნილია საკუთარი გრძნობების დაკმაყოფილებისკენ, мы клиенты материального мира. ჩვენ მატერიალური სამყაროს კლიენტები ვართ. Но если это направлено на удовлетворение Господа и духовного учителя, თუმცა мы автоматически попадаем на духовную платформу жизни. თუ ეს მიმართულია სულიერი მოძღვრის ან უფლის დასაკმაყოფილებლად, ავტომატურად ვხვდებით სულიერი ცხოვრების პლატფორმაზე. Есть такое понятие мазохист. არის ასეთი მცნება მაზოხისტი. Это люди, которые причиняют себе боль и наслаждаются этим. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავს ტკივილს აყენებენ და ამით სიამოვნებას განიცდიან. Они больны, они по-другому не могут наслаждаться. ისინი ავადმყოფები არიან და სხვაგვარად არ შეუძლიათ სიამოვნების განცდა. Они не включаются в жизнь по-другому.
ისინი ცხოვრებაში ვერ ერთვებიან სხვაგვარად. Им нужна боль. მათ სჭირდებათ ტკივილი. Через боль они включаются и получают наслаждение от пребывания в мире в настоящем времени. და ამ ტკივილით ისინი ერთვებიან, გრძნობენ ყოფნას ამ სამყაროში აწყო დროში და ამით იღებენ სიამოვნებას. Индра рассказывает сейчас о своей собственной большой ошибке. Он не выразил почтения Брихаспати. ინდრა ახლა ყვება თავის პირად დიდ შეცდომაზე, როდესაც არ გამოხატა პატივისცემა ბრიჰასპატის მიმართ. Гордыня на одно мгновение застелила ему глаза, и он не встретил с почтением Брихаспати. სიამაყემ მას წამში დაუბრმავა თვალები და ის არ შეხვდა ბრიჰასპატის პატივისცემით. И теперь мы слышим слова сожаления об этом. ახლა კი ჩვენ ვისმენთ მწუხარების სიტყვებს ამის შესახებ. Причина простая. Любая гордыня, проявленная нами, она лишает нас духовной силы. მიზეზი მარტივია, ნებისმიერი სიამაყი, რომელიც ჩვენში ვლინდება, ეს გვართმევს სულიერ ძალას. Относимся ли мы с гордостью к преданным, с которыми встречаемся? სიამაყით თუ ვექცევით, სიამაყურით თუ გვაქვს დამოკიდებულება იმ ერთგულებთან, რომელსაც ვხვდებით. Даже если это люди, которые один раз сказали Харе Кришна. თუნდაც ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც ერთხელ თქვეს ჰარე კრიშნა. И мы почувствуем себя гордыми. და Это ჩვენ очень большая ошибка. და თუ ჩვენ ამ დროს ვიგრძნობთ თავს ამაყად, ეს ძალიან დიდი შეცდომაა. Шрила Прабхупада заявляет, что самый лучший преданный– это самый лучший слуга. შრილა პრაბჰუპადა აცხადებს, რომ საუკეთესო ერთგული არის საუკეთესო მსახური. Как можно квалифицировать преданного? Надо посмотреть, насколько он полезен другим. როგორ შეიძლება ერთგულის კვალიფიცირება? უნდა შევხედოთ, რამდენად სასარგებლოა ის სხვებისთვის. На что направлена его шакти. რისკენაა მიმართული მისი შაქტი? Делает ли он усилия, совершает ли он усилия для удовлетворения духовного учителя или ищет свою собственную зону комфорта? ის საკუთარ ძალისხმევას წევს იმისთვის, რომ სულიერი მოძღვარი დააკმაყოფილოს, თუ საკუთარი კომფორტის ზონას ეძებს. Это единственный критерий фактически, да? Шрила Прабхупаде однажды спросили, Хамсадута задал вопрос, Шрила Прабхупада, почему иногда преданные грустят? ეს არის ერთადერთი კრიტერიუმი. ერთხელ ჰამსადუტამ შრილა პრაბჰუპადას კითხა, შრილა პრაბჰუპადა, რატომ დარდობენ ერთგულები? Он улыбнулся и сказал, потому что они все время думают только о себе. მან გაიღიმა და უთხრა, რადგან ისინი ყოველთვის მხოლოდ საკუთარ თავზე ფიქრობენ. Грусть и эгоизм, они вечные спутники. დარდი და ეგოიზმი მარადიული თანამგზავრები არიან. И только тогда, когда они помнят о наставлениях Господа Брахмы, та-та, люди становятся счастливыми. და მხოლოდ მაშინ, როდესაც მათ ახსოვთ უფალი ბრაჰმას დარიგება და ისინი ადამიანები ხდებიან ბედნიერები. Они жертвуют своим временем, своими возможностями, своим изобилием, состраданием, и они ისინი счастливы. ისინი სწირავენ თავის დროს, თავის კარგად ყოფნას, თავის თანაგრძნობას და ისინი ბედნიერები ხდებიან. Шрила Прабхупада подчеркивает в этом комментарии, что есть несколько типов живых существ, перед которыми мы обязаны просто выражать почтение без причины. შრილა პრაბჰუპადა კომენტარებში ხას უსვამს, რომ არის სამი სახის ცოცხალი არსება, რომელთა წინაშეც ჩვენ ვალდებულნი ვართ პატივისცემა გამოვხატოთ უმიზეზოდ. И он говорит о том, что вот духовный наставник, брахман и вайшнав. ის ამბობს, რომ სულიერი დამრიგებელი ბრაჰმანი და ვაიშნავი. Это те самые живые существа, перед которыми нужно снимать шляпу. ეს არიან ის ცოცხალი არსებები, რომელთა წინაშეც ხუდი უნდა მოვიხადოთ. Причина простая. Говинда – это имя Верховной Личности Бога. Он очень любит коровью брахманов. მიზეზი მარტივია. გოვინდა,
ღვთაების უზენაეს პიროვნებას, მას ძალიან უყვარს ზრუხები და ბრაჰმანები. Шрила Прабхупада говорит о том, что вы удовлетворить очень богатого человека каким-то подношением, подарком, нужно очень сильно поиздержаться и долго думать, чем его удовлетворить. შლა პრაბჰუპადა ამბობს, რომ იმისათვის, რომ ძალიან დიდარი ადამიანი რაიმე საჩუქრით დააკმაყოფილო, დიდხანს უნდა იფიქრო, რით შეგიძლია ამის გაკეთება. Но он говорит, есть другой способ. Нужно с удовольствием дать один гулаб джамун его маленькому сыну. მაგრამ ის ამბობს, რომ არსებობს სხვა გზას, უბრალოდ სიამოვნებით უნდა მისცე ერთი გულაბჯამუნი მის პატარა შვილს И он будет счастлив. და ის იქნება ბედნიერი. То есть, когда мы видим преданных брахманов, вайшнавов, мы должны помнить о том, что они очень дороги Верховной Личности Бога. ანუ როდესაც ვხედავთ ერთგულებს, ბრაჰმანებს, ვაიშნავებს, ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ისინი ძალიან ძვირფასები არიან ღმერთისთვის. Мы не должны оценивать их. ჩვენ არ უნდა შევაფასოთ ისინი. Наша задача служить им, ჩვენი ვალია რომ მათ ვემსახუროთ. признавать их, ვაღიაროთ ისინი. признавать их право быть такими, какие они есть. ვაღიაროთ მათი უფლება, რომ მათ შეუძლიათ იყვნენ ისეთები, როგორებიც არიან. Я сейчас скажу что-то, а вы попробуйте это прочувствовать. ახლა რაღაცას ვიტყვი და თქვენ შეეცადეთ რომ იგრძნოთ ეს. Я признаю вас. მე თქვენ გაღიარებთ. Что вы чувствуете после этого? რას გრძნობთ ამის შემდეგ? Отзовитесь. თქვით. Радость. Сихарусь. Радость. Как? Радость. Радость. Сихарусь. Спали оковы, да? Легкость. Больше уже притворяться не надо, правда? სიმსუბუქეს. ანუ ეხლა აღარ გვიწევს უკვე ასეთ დროს თამაში. Мы уже теряем дефицит. ჩვენ უკარგავთ დეფიციტს. Дефицит признания. აღიარების დეფიციტს. Это самой большой проблемой материального мира является. ეს არის მატერიალური სამყაროს ყველაზე დიდი პრობლემა. Дефицит признания. აღიარების პრობლემა, დეფიციტი. Если нашей духовной силы будет хватать на то, чтобы признавать всех, право всех быть такими, какие они есть, это свобода. თუ ჩვენი გვეყოფა ძალა რომ ვაღიაროთ ყველა ისეთები როგორებიც არიან, ეს თავისუფლებაა. Остается только вежливо общаться с ними. გვრჩება მხოლოდ თავაზიანი ურთიერთობა მათთან. И не имеет значения, какая реакция с другой стороны. და არ აქვს მნიშვნელობა რა რეაქცია იქნება მეორე მხრიდან. Это должно быть нашей нравственностью. ეს უნდა იყოს ჩვენი ზნეობა. Наша нравственность – это единственная опора нашего поведения. ჩვენი ზნეობრიობა არის ერთადერთი საყრდენი ჩვენი ქცევის. Поэтому, когда мы помним о том, что человек начинается тогда, когда он помнит о смерти, ამიტომაც, როდესაც გვახსოვს ის, რომ ადამიანი მაშინ იწყება, როდესაც მას ახსოვს სიკვდილი, мы радуемся, что в нашей жизни есть Шримад Бхагаватам. ჩვენ გვიხარია, რომ ჩვენს ცხოვრებაში არის შრიმად ბჰაგავატა. Как возможно поменяться? როგორ შეგვიძლია შევიცვალოთ? Нам необходимо научиться признавать Шримад Бхагаватам. ჩვენ უნდა ვისწავლოთ შრიმად ბჰაგავატამის აღიარება. Как это возможно? Например, когда вы говорите имя своего сына, или мужа, или мамы своей, вы же чувствуете их присутствие. ეს როგორ შეიძლება? მაგალითად, როდესაც ამბობთ თქვენი შვილის, თქვენი დედის სახელს, თქვენ ხომ გრძნობთ მათ თანამყოფობას?
Также и здесь, когда мы говорим Шримад Бхагаватам, это основа нашей жизни становится. და აქაც ასეა, როდესაც ვამბობთ შრიმად ბჰაგავატამს, ეს ხდება ჩვენი ცხოვრების საფუძველი. Вот когда мы говорим любое слово в гунах материальной природы и в როდეს ниргуне, они очень сильно отличаются по содержанию. როდესაც ნებისმიერ სიტყვას ვამბობთ მატერიალურ ბუნების გუნებში და ნირგუნაში, ისინი ძალიან განსხვავდება შიგთავსით. Ну, например, я попросил бы кого-то из вас произнести на грузинском языке слово «любовь в невежестве». Как это ახლა будет звучать? ახლა რომელიმე თქვენგანს ვთხოვდი, რომ ქართულად წარმოთქვას სიტყვა სიყვარული უგუნურების გუნაში. როგორ Вот შვებს? Гочу попрошу об этом, можно? გოჩას ვთხოვ ამას თუ შეიძლება. Аре Кришна, окей. Сиყვარული უმეცრებაში. Нет, без трактовки. Просто любовь. В гуне невежества должно прозвучать это. ეს უნდა ჟღერდეს უგუნურების გუნაში. სიყვარული უგუნურების გუნაში. Мне не перевод нужен. Мне нужно, чтобы вы это произнесли просто. Состояние невежества – это слово. Хорошо. Тогда можно Матаджи Радхабхаву попросить об этом. Сиყვარული. Окей, хорошо. Вы запомнили, да, какая энергетика пошла? დაიმახსოვრეთ რა ენერგეტიკა წამოვიდა. А теперь, пожалуйста, в Раджагуне. ახლა რაჯაგუნაში. Сиყვარული. Ага. Хорошо. Да. А теперь в Саттвагуне, пожалуйста. Благости. Сиყვარული. Ага. А теперь правую руку покажите мне. Положите ее на сердце. И оттуда выдохните то же самое слово. Сиყვარული. Окей. Кто что заметил? Какая разница была? Одна и та же упаковка, одно и то же слово. Что вы заметили, в чем разница? რა შეამჩნიეთ, რა განსხვავება იყო ერთ და იგივე შეფუთვა იყო ერთ და იგივე სიტყვა და განსხვავება რაში იყო? Она очевидна. ნათელია განსხვავება. Какую разницу вы уловили? რა განსხვავება დაიჭირეთ? Когда на сердце положишь правую руку, вот положить правую руку на сердце, это прямо в сердце приходит сказанное это слово. Оно вызывает эмоции искренности и тепла. Окей. Благодарю вас. У кого еще есть какие-то впечатления? კიდევ სხვას თუ არ გააზიარებს თავის შთაბეჭდილებებს? Вам надо участвовать, пожалуйста. მონაწილეობა უნდა მიიღოთ, გთხოვთ. Да, Гоча Прабху. Аре Кришна. Ну, как из стороны глядя такое, что первый и второй случай было, что направление, что извне направить к себе какую-то эмоцию, а последний случай было, что было направление от личности наружной, что отдавать. Благодарю.
У кого еще есть какие-то впечатления, пожалуйста? სხვებს რა შთაბეჭდილება გაქვთ? Важно нам научиться определяться в гунах природы. Мы же наукой самоосознания занимаемся. ჩვენ უნდა ვისწავლოთ განსაზღვრა გარკვევა ბუნების გუნებში ჩვენ ხომ თვითრეალიზაციის მეცნიერებით ვართ საკავებული. Очень важно не что, а как. ძალიან მნიშვნელოვანია არა რა, არამედ როგორ. Поэтому, когда мы слышим сердечное высказывание, духовное высказывание, это попадает прямо в сердце. ამიტომაც, როდესაც გვესმის გულით ნათქვამი, სულიერად ნათქვამი, ეს პირდაპირ გულში გვხდება. Как аукнется, так откликнется. როგორც დაუძახებ, ისე გიპასუხებს. Поэтому наша задача научиться хотеть, говорить, чувствовать разницу в гунах, какая подача идет от нас. ამიტომაც ჩვენი ვალია, რომ ვისწავლოთ, გავიგოთ, რას ვაკეთებთ ამ გუნებში, რას გავცემთ სხვადასხვა გუნებში. Индра, без сомнения, был в гуне страсти. ინდრა უეჭველია, რომ იყო ვნების გუნაში. И невежество покрыло его сознание из-за гордости. უმეცრება მისი ცნობიერება დაფარა სიამაყის გამო. И Брихаспати, когда появился во дворце, он не оказал ему почтения. და როდესაც სასახლეში ბრიჰასპატი მოვიდა, მან არ გამოხატა მის მიმართ პატივისცემა. У нас 6 врагов. ჩვენ გვყავს 6 მტერი. Они живут в нашем уме. ესენი ცხოვრობენ ჩვენს ჭკუაში. Гордость, სიამაყე, жадность, სიხარბე, гнев, ბრაზი, иллюзия, ილუზია, безумие, სიგიჟე ревность. და ეჭვიანობა. Эти 6 врагов, они живут, они живут и процветают, и питаются нами, когда мы в гунах невежества и страсти общаемся. ეს 6 მტერი მაშინ იკვებება ჩვენგან, როდესაც ჩვენ ურთიერთობა გვაქვს გუნურებასთან და ვნებასთან. Поэтому наша задача, как говорит Шрила Прабхупада, вырасти до гуны благости и утвердиться в ней. ამიტომაც ჩვენი ვალია, როგორც შრილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ გავიზარდოთ სათნოების გუნამდე და გავმყარდეთ მასში. Учитывая то, что каждая наша подача имеет обратную связь, უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ რასაც ჩვენ გავუცემთ, ამას უკავშირიც აქვს. то тогда наша задача помнить поговорку, пословицу. და ამიტომაც ჩვენი ვალია გვახსოვდეს ეს გამონათქვა. Что посеешь, то пожнешь. რასაც დათესავ, იმას მოინგი. Поэтому наша задача научиться различать то, что исходит от нас, в какой гуне это исходит, благоприятно ли это для тех, кто рядом. ამიტომაც ჩვენი ვალია, რომ ვისწავლოთ, რაც ჩვენგან გადის, რა გუნაში გადის ჩვენგან, რა მოაქვს მათთვის, ვისაც ვაძლევთ ამას. Слово как конверт, სიტყვა არის როგორც კონვერტი, но начинка – это мотив. მაგრამ შეკთავსი არის მოტივი. И эта начинка бывает в разных гунах природы. შეკთავსი კი არის ხოლმე სხვადასხვა гунებში. И как удивительно, да, когда в благости и в ниргуне прозвучало слово «любовь», оно отреагировало очень сильно на нас. და რამდენად საოცარია, რომ როდესაც სიტყვა სიყვარული გაჟღერდა სათნოებაში და ნირგუნაში, ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩვენში. А в страсти и в невежестве пробуждает самое низменное отношение к жизни. ხოლო უგუნურებაში და ვნებაში ეს აჩენს ძალიან ცუდ დამოკიდებულებას ცხოვრებასთან. Поэтому
Имея сейчас такой опыт, когда сокрушается Индрадев, что он оказался глупцом, და ახლა როდესაც გვაქვს უკვე გამოცდილება თუ როგორ დარდობს ინდრა დევა რომ ის აღმოჩნდა სულელი, он находится в поиске решения вопроса. ის არის ძიებაში ამ პრობლემის გადაჭრისთვის. В ближайшем будущем, в следующих стихах мы увидим и столкнемся с большими проблемами, с которыми он столкнется из-за одного единственного вот такого невежественного шага. და შემდეგ ლექსებში ჩვენ უკვე ვნახავთ ის თუ რა პრობლემებს გადაეყრება ამ ერთი პატარა უგუნური ნაბიჯის გამო. Нет незначительных людей в нашей жизни. ჩვენ ცხოვრებაში არ არიან умнишнело. მადლობა უმნიშვნელო ადამიანები. Да, они все важны хотя бы по одной причине. ყველა მნიშვნელოვანია თუნდაც ერთი მიზეზის გამო, В каждом сердце обитает Параматма. რომ თითოეულის გულში იმყოფება პარამატმა. И этого достаточно, чтобы уважать эту душу. ეს უკვე საკმარისია, რომ ამ სულს პატივს ვცემდეთ. Это должно быть нашей аффирмацией, ეს უნდა იყოს ჩვენი აფირმაცია, наше настроение. ჩვენი განწყობა. Потому что никто никогда не отменял причинно-следственную связь. რადგან არავის არასდროს არ გაუქმებია მიზეზ-შედეგობრივი კავშირი. Шрила Прабхупада говорит, что ответственность у нас есть на 3 уровнях. შრილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა 3 დონეზე. Действиями тела, სხეულის მოქმედებებით, словами სიტყვებით и мыслями своего ума. და ჩვენი ჭკუის ფიქრებით. Это Шри Шупанишад, 10-я мантра. ამას ამბობს შრი შოპანიშადის 10 მანტრა. Он говорит, что мы не должны становиться причиной беспокойства ни действиями своего тела, ни своими словами, ни мыслями своего ума. ის ამბობს, რომ ჩვენ არ უნდა გავხდეთ აღელვების მიზეზი, არც ჩვენი ფიქრებით, არც ჩვენი ქმედებებით და არც ჩვენი სხეულის ქმედებებით. Только в гуне благости возможно быть исполняющим датта. მხოლოდ სათნოების მოდუსში, სათნოების გუნაში შეიძლება შევასრულოთ დატა. То есть быть жертвенным. ანუ ვიყოთ ისეთები, რომ გავცეთ მსხვერპლად. Иначе мы становимся чашами. სხვაგვარად ჩვენ ვხდებით ჭურჭელი. Нам не всегда не хватает милости. ჩვენ ყოველთვის არ ყოფნის წყალობა, Постоянно пустая чаша. რადგან ჭურჭელი ყოველთვის ცარიელია. И мы требовательным взглядом смотрим на мир. და ჩვენ სამყაროს ვუყურებთ მოთხოვნადი თვალებით. Но надо стать факелом. მაგრამ ჩვენ უნდა გავხდეთ ჩირაღდანი. Когда освещаешь дорогу кому-то, როდესაც სხვას გზას უნათებ, ты же тоже при свете живешь. შენ სხვა სინათლეში ცხოვრობ ამ დროს. По этому поводу Шрила Прабхупада и говорит, ამასთან დაკავშირებით переводя через дорогу, переходишь сам. ამასთან დაკავშირებით შრილა პრაბჰუპადა ამბობს, როდესაც გზაზე გადაყავს, შენ თვითონაც გადადიხარ. Это наше все. ეს არის ჩვენი ყველაფერი. Что же делать, если у нас нет таких качеств? და რა გავაკეთოთ, თუ არ გვაქვს ასეთი თვისებები? В этом плане Шрила Прабхупада говорит, поступайте так, как будто они у вас уже есть. ამასთან დაკავშირებით შრილა პრაბჰუპადა ამბობს, ისე მოიქცეთ, თითქოს ეს ჩვენ უკვე გაქვთ. И однажды эти качества проявятся. და ერთხელაც ეს თვისებები გამოვლინდება თქვენში. И у меня нет сомнения в этом. და მე ამაში არ მაქვს ეჭვი. Вот эти проблемы, с которыми столкнется Господь Индра, ეს პრობლემები, რომელსაც გადაეყარება უფალი ინდრა, они все являются для нас примером, как не надо поступать. ყოველი მათგანი ჩვენთვის მაგალითია იმის თუ როგორ არ უნდა მოვიქცეთ. И причины здесь настолько яркие будут проявляться, და აქ იმდენად ნათელი მიზეზები გამოვლინდება,
что надо стать очень большим эгоистом и глупцом, чтобы не учитывать это в своей собственной жизни. რომ ძალიან დიდი ეგოისტი და სულელი უნდა იყო, რომ ეს არ გაითვალისწინოს საკუთარ ცხოვრებაში. Мы не выше полубогов. ჩვენ არ ვართ ნახევარ ღმერთებზე მაღლა. Если даже полубогам прилетает за их трудное поведение, თუ ნახევარ ღმერთებიც კი მოიმკიან ხოლმე თავიანთი ცუდი ქმედებების გამო, что же говорит нам? ჩვენზე რა უნდა ვთქვათ? Наши несчастные 16 кругов с утра, они должны быть прочитаны с удовольствием. ჩვენი უბედური 16 წრედილიდან უნდა იყოს წაკითხული კმაყოფილებით. Это единственный дополнительный ресурс, который позволит нам сдерживаться. ეს არის ერთადერთი დამატებითი რესურსი, რომელიც საშუალებას მოგცემს თავი შევიკავოთ. Это значит, что мы наставления полубогам, которые звучали как воздержанность, да, мы будем исполнять их. და ეს ნიშნავს, რომ ნახევარ ღმერთების დარიგებას, რომელიც ჟღერდა როგორც თავშეკავებულობა, ამას შევასრულებთ. Мы будем способны также жертвовать. ჩვენ საშუალება გვექნება იგივენაირად გავიღოთ მსხვერპლი. И мы будем способны также проявлять милосердие. და შეგვეძლება ასევე იგივენაირად გამოვავლინოთ მოწყალება. Про таких, что Шри Кришна в Бхагавад-гите говорит, это мой бхакта. ასეთებზე შრი კრიშნა ბჰაგავად-გიტაში ამბობს, რომ ეს ჩემი ფაქტაა. Может ли быть положение выше этого? შეიძლება იყოს მდგომარეობა ამაზე უფრო ამაღლებული. Ну, просто представьте себе, что вы можете сказать «мой сын», წარმოიდგინეთ, «мой отец», «моя мать». თქვენ შეგიძლიათ თქვა ჩემი შვილი, ჩემი мама, ჩემი დედა. Какое положение внутри возникает? შინაგანად რა მდგომარეობა გეუფლებათ? Абсолютно все. Весь бюджет принадлежит им. მთელი ბიუჯეტი ყველაფერი მათ ეკუთვნით. Вся сила, все мое внимание принадлежит им. მთელი ჩემი ძალა, მთელი ჩემი ყურადღება მათ ეკუთვნით. Поэтому, когда Кришна говорит, это мой бхакта, это самое лучшее положение. ამიტომაც, როდესაც კრიშნა ამბობს, ეს ჩემი ფაქტაა, ეს არის საუკეთესო მდგომარეობა. Улыбайтесь, это не больно. გაიღიმეთ, არ არის ეს მტკივნეული. Улыбайтесь жизни, это не больно совершенно. გაიღიმეთ ცხოვრებით, ეს საერთოდ არ არის მტკივნეული. Что сеете, то и пожинаете. რასაც დათესავთ, იმას მოიმკით. Поэтому у вас прекрасные улыбки. Постарайтесь сохранить право на это. ამიტომაც თქვენ მშვენიერი ღიმილი გაქვთ და ეცადეთ შეინარჩუნოთ უფლება ამისთვის. Я на этом остановлюсь и попрошу вас об обратной связи. Что было как впечатление, которое вы можете забрать с собой? მე აქ შევჩერდები და გთხოვთ, რომ უკავშირზე რას წაიღებს, რამ მოახდინა თქვენში საბერძნება და რას წაიღებთ თან. Замечание, критика тоже возможно. შენიშვნები და კრიტიკაც შეიძლება. Харе Кришна, Баджан Махарадж. Спасибо за лекцию. Мне запомнилось первое, что вы сказали, как Брахма наставлял полубогов, им сказал да, и они поняли, что надо соблюдать меру во всем. Людям сказал да, люди должны быть жертвенными. Демонам тоже сказал да, потому что демоны должны быть милосердными. И потом мне запомнилось, что Прабхупада сказал своему ученику, что почему преданные несчастны, потому что они думают о себе. И это эгоизм, это причина всех несчастий. Еще запомнил, что надо сохранять право на улыбаться. Да. Да.
Харе Кришна. Спасибо большое. И вам спасибо большое. Вот по-грузински, да, слово «спасибо» звучит очень удивительно. ქართულად სიტყვა მადლობა ძალიან საოცრად შვერს. Мадли. Мадли. Что означает это? რას ნიშნავს ეს? Что это? რა არის? Это благо. Да. Благодарю. Поэтому нужно всегда быть внимательным к словам и гунам, в которых мы эти слова произносим. ამიტომაც ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ყოველთვის სიტყვებთან და იმ გუნებთან, რა გუნაშიც წარმოვთქვამთ ამ სიტყვებს. А, Харе Харе. Кришна. Да, Матаджи? А. Огромное спасибо за лекцию. Каждый раз, когда слушаешь, думаешь, вот это сегодня прям очень особенно. И каждый раз вот такое происходит. Сегодня прям такое ощущение, что каждое слово, каждое предложение, оно прям очень сильно отзывалось. Этот ваш удивительный пример с конвертом, слово конверт, а начинка настроения, как это сказано, это удивительное сравнение, которое мы должны действительно помнить. Особенно мне, когда часто бывает, выпускаешь слово и непонятно с каким содержанием. Очень сильно задела вот этот пример с факелом и с чашей. Что действительно факел освещает путь, и нужно иметь такое настроение, такое видение, чтобы освещать людям путь. А еще более, то, что Шрила Прабхупада сказал, когда переводишь кого-то, то и сам переходишь. Так что это здорово. И ты понимаешь, что давая людям что-то делая, на самом деле ты себе делаешь. Сам вместе с ними проходишь. Сравнение с тем, вот когда говорил насчет Шримад Бхагавата, я вот подумала, вот просто сказала, да, вот сравнила там, то чувство, которое ты испытываешь к своим детям, вот это чувство, да, и перенести вот на Бхагаватам какую-то толику, естественно, дает, и ты вот сегодня дало это чувство того, что и как должно быть для нас Шримад Бхагаватам. Огромное вам спасибо. Слышишь, но как-то не отзывается, а сегодня ты понимаешь, ну, вот, эту глубину вот этого всего. И слово «мой пакта», он сегодня тоже по-другому открылся, потому что есть сравнение. И на этом материальном мире все эти чувства, все это нам даются для того, чтобы мы могли хоть какое-то представление иметь, что можем на самом деле чувствовать и от чего ушли. Огромное спасибо вам. Харе Кришна. Сейчас слава Шриле Прабхупаде. Без него не было бы даже темы. ხელი დიდება შრლა პრაბჰუპადას მის გარეშე თემაც არ გვექნებოდა. Можно я еще добавлю один момент? Да, Матаджи, конечно. И как бы подтверждаю все то, что сказали предыдущие э, преданные. Это тоже во мне все отозвалось. Но я еще хотела отметить один важный момент, который вы упомянули, что работая над собой, мы никогда не забывали, что к нам относятся все три наставления обратные. Потому что в данный момент, в Кали-югу, у нас присутствуют все эти три ипостаси. И надо это учитывать, когда мы работаем. Только это добавлю, остальное уже так все прекрасно Вы отозвались. можете Спасибо добавить огромное. все, что угодно, это не тест. Это просто обратная связь. Спасибо большое. Ну, повторение, не хочу повторениями заниматься. Спасибо огромное вам за эту И вам лекцию. огромное спасибо за то, что вы участвуете. У кого еще есть впечатления, კიდევ ვის აქვს? вопросы, порицания? Нет проблем. Любое. Я могу сказать, если можно. Да, пожалуйста.
Спасибо большое, Парджани Махарадж Прабху, что вы не даете нам шанс быть на поверхности. Мы очень хотим, когда наша природа очень хочет быть на поверхности, но как-то вы так делаете, что мы как будто волшебным образом все погружаемся и понимаем все, что вы говорите. Например, да, то, что мы начинаем уже чувствовать, не просто слушать какие-то слова, слушать теорию, и начинаем прибиваться в момент, и это очень впечатляет. Потому что то, что с нами остается, это и есть вот это впечатление, ощущение, то, что мы чувствуем, а не теория. И, например, да, в конце, когда сказали, да, что значит, когда Кришна говорит, что это мой факт, ну, мы слышим это, но не знаем, что это, на самом деле, не понимаем, если, сейчас уже более понятно стало, на самом деле, что это значит. Это значит конец всем проблемам. Спасибо большое вам за это. И вам огромное спасибо за ваш труд, что вы переводили. Я освежаю свой грузинский язык, и мне это очень приятно. Харе Кришна. Что бы я мог сделать для вас еще? Деврашем излет контуис кавакет. Но вы можете кое-что сделать, если божества открыты, я хотел бы получить их даршан. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ თუ ღვთაებები ღია ის დარშანს უნახავთ. С Мараном Прабху, когда подойдете, пожалуйста, воспевайте Харе Кришна, чтобы божества ближе видели все. Харе Кришна, Кришна Кришна, Харе Харе, Харе Рама, Рама Рама, Харе Харе, Харе Кришна, Кришна Кришна, Харе Харе, Харе Рама, Rama Rama, Hare Hare, Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Hare Rama, Rama Rama, Hare Hare, Hare Krishna, Они Hare. волшебные просто. Вы не собираетесь в Грузию, к Тбилиси приезжать? Я с радостью. А что мешает? Материальный мир. Если по какой-то причине мое присутствие рядом с такими божествами будет уместно, я такие вопросы буду задавать вам. И если вы ответите, что отклик будет позитивным, то, конечно, я постараюсь обязательно. Пожалуйста, старайтесь. Окей. И это единогласно. Мы давно думали об этом. Благодарю за такое теплое отношение. Это приятно и ответственно. Дорогие преданные, счастья вам. А ваше счастье в вашем поведении, в гунах или в ниргуне. А Шриле Прабхупаде слава. Удачи вам. Харе Спасибо вам большое. Харе Кришна. Харе Кришна. Харе Кришна, спасибо большое. Харе Кришна. Парджани Махарадж. Махарадж Прабху ки джай. Джай. Hare Krishna.